Ან სადილო მშვიდობისა. დილო მშვიდობისა, ლანა, გიორგი, მიხარია რომ დამპატიჟეთ, სუ მიხარია ხოლმე რომ დამპატიჟეთ. ჩვენს მიხარია, შენი სტუმრობა ყოველთვის, იმიტომ რომ სტუმარი არ ხარ. მადლობა, მადლობა რომ ამ თემაზე საუბრობთ და თქვენი ეთერი დაუთმეთ. გიორგის ვეთანხმები იმაში რომ ჯერ კიდევ ბევრმა ადამიანმა არ იცის ჩვენი ორგანიზაციის შესახებ, მაგრამ ეს ძალიან ლოგიკური მგონია, იმიტომ რომ სულ რაღაც 2 წლის და რამდენიმე თვის ვართ და ეს დრო საკმაოდ ცოტა აღმოჩნდა, ცოტა იმისთვის, რომ თელმა საქართველოს გაიქოს ჩვენზე. ამიტომ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩემი სამსახურის სახელს, ძალიან გრძელია, მაგრამ არ მოკლდება. პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატი. ეს ორგანიზაცია უზრუნველყოფს ჩვენს ქვეყანაში მოქალაქეების პერსონალური მონაცემების დაცვას. ჩვენი მიზანია, რომ ყველა ჩვენგანი, ყველა ჩვენი მოქალაქის პერსონალური მონაცემები აქვე განმარტავ რა არის პერსონალური მონაცემები. ეს არის სახელი, გვარი, თქვენი მისამართი, რომ სკოლაში დადის თქვენი შვილი, სად სწავლობდით თქვენ თვითონ, თქვენ ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია, იყავით თუ არა ნასამართლები და ასე შემდეგ. ყველაფერი, რითიც თქვენი იდენტიფიცირება შეიძლება, რითიც გიორგი მიხვდება, რომ მე ვარ გვანცა, ნამდვილად ის გვანცა კეკალიშვილი და მე მიხვდები, რომ ლანა არის ის ლანა ბლიაძე, რომელსაც მე ვიცნობ. ახლა რაც შეეხება კონკურსს. მოდით ვიდრე კონკურსზე გადავიდოდეთ, მე მინდა ეს 2015 წელი რომ შევაჯამოთ, იმიტომ რომ ბევრი პროექტი გქონდათ მე მახსოვს, ბევრი საქმე მოიგეთ და ერთგვარი შეჯამება რომ გავაკეთოთ, როგორი იყო ეს კომპანიებთან იყო ეს დავები, როგორც ვიცი მე რაღაც პრესაში გავეცანი და ბარე მაქვს პატარა კითხვას დავამატე. ის მონაცემები, რომელიც უკვე საჯარო გახდა ჩვენი პერსონალური მონაცემები, რომლებიც უკვე თითქმის ანუ პატარა კომპანიებსაც კი აქვთ, აი არ ვიცი, ღვეზელი გამოვაცხედა ანუ დაახლოებით, აი მაგდონეზეც გავიდა, ეხლა უკვე რა, ანუ ეხლა რა დაცვის საშუალებები გქონდა და რამდენ ხანს შეიძლება რომ ეს რაღაცა ფორმაში მოექცეს, ან სავარაუდო პერიოდი. კი, გიორგი, ეხლა გიპასუხებთ. ლანას კითხვით დავიწყებ, რომ 2015 წელი მართლა ძალიან მნიშვნელოვანი წელი იყო ჩვენი აპარატისთვის. საერთოდ ყველა წელი მნიშვნელოვანი იყო ლანა, იმიტომ რომ ჯერ 6 თვის ვიყავით, მე 1 წლის და 6 თვის, ახლა 2 წლის და 6 თვის. მაგრამ 2015 წელი იყო ინსტიტუციური განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ახალი მისამართი გვაქვს, სადაც ანუ ახალი ოფისი და ასე შემდეგ. რაც შეეხება გიორგის თემას, მინდა სწრაფად ვუპასუხო. სარეკლამო შეტყობინებების გაგზავნა, გიორგი, კანონით აკრძალული არ არის. ანუ პირდაპირი მარკეტინგი, როგორც ამას კანონის ენაზე ქვია, აკრძალული არ არის. ანუ თუ თქვენი მონაცემები არის საჯარო, სადმე დაწერეთ თქვენი ტელეფონის ნომერი, ამ ტელეფონის ნომერზე აუცილებლად მოგივიდეთ სარეკლამო შეტყობინება. ჩვენი ინსპექტორის აპარატის ჩარევით შარშან კანონში შევიდა ცვლილება და ამ ცვლილებამ ყველა კომპანიას მოსთხოვა ასეთი რაღაცა და დაავალა. კი ბატონო, გაუგზავნეს შეტყობინება, მაგრამ ადამიანს მიეც ის საშუალება, რომ მასზე თქვას უარი. და ეს უარი თქვას არა ისე, რომ შენ ოფისში მოვიდეს, კარზე დააკაკუნოს, განცხადება 2 საათი დაწეროს და ასე შემდეგ. და კარგოს დრო ძირფასი. არამედ თუ SMS-ი გაუგზავნე, SMS-ივე მიეც ის საშუალება, რომ გითხრას უარი. თუ იმეილი გაუგზავნე, იმეილითვე მქონდეს საშუალება, რომ გითხრას უარი. ანუ ჩვენი თავარი ჩარევით იყო, ანუ ჩვენ ჩარევით განხორციელდა ის, რომ უარის თქმის მექანიზმი გამარტივდა. მაგრამ აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ თვითონაც პრაქტიკაში მივხვდით, რომ ეს უარის მექანიზმი კი გამარტივდა, მაგრამ ეს არ არის, ანუ მაინც არის თემები, რომლებიც ადამიანებს აწუხებს. ამიტომ ამჯერად მუშაობთ ასეთ ცვლილებაზე, რომელიც 2016 წელს იმედი ამოქმედდება, რომ შეიქმნება ერთი დიდი პლატფორმა, რომლის უზრუნველყოფასაც და ასე ვთქვათ, შექმნასაც და ყველაფერს ინსპექტორის აპარატი გაუწევს კოორდინაციას. შევა გიორგი, მონიშნავს ვისგან არ უნდა შეტყობინება, მონიშნავს ვისგან უნდა. იმდენი მოდის რომ ყველას ესე და თუმცა მე გავაგზავნე ზემოთ ხსენებულ უარის თქმის. უარის თქმის არ მუშაობს. კარგი, გიორგი, ეხლა მე შენ გამოგიგზავნე ლინკს. იქ უცებ ნახავ ჩვენ განცხადების ფორმას, შენივე კომპიუტერში შეავსებ. გამოაგზავნი ისე რომ არც მოსულა დაგჭირდება და არაფერი და ჩვენი შენ განცხადებას გამიხილავ. შეიძლება ეს ხებსაც ურჩიო იგივე ფორმა. კი, რა თქმა უნდა, ანუ თუ ძალიან ბევრია. თუ თქვენი, ანუ აქვე ვეტყვი ჩვენს რადიომსმენელს, რომ თუ უარის თქმის მექანიზმი არ მუშაობს, ან თუ თვლით, ან გააგზავნეთ და 10 დღის შემდეგ ისევ მოგივიდათ, ანუ უარს რო გააგზავნეთ, მე 10 დღის შემდეგ აღარ უნდა მოგივიდეთ. ანუ 10 დღეში შეწყდება მანამდე. რატო? აი თქვენ თვითონაც სულ ამას ვეუბნები ჩვენს მოქალაქეებსაც, რომ ესე ადვილი ხო არ არის, მე დღეს არავთქვი და
ორ წუთში რო არა, იქ რაღაცა პროცესია, სადღაც დიდი ბაზიდან უნდა ამოიღონ შენი ნომერი, უნდა ჩასვან იქ, სადაც აღარ უნდა გამოაგზავნონ. ამას ჭირდება და ნუ 10 დღეა კამერში განსაზღვრული, თუ 10 დღის შემდეგ ისევ მიიღებთ მაგალითად X კომპანიისგან შეტყობინებას, უნდა მიმართოთ ინსპექტორს მიმართავთ განცხადებით. განცხადების დაწერა და საერთოდ ყველაფერი ჩვენთან არის უფასო. ანუ ამ განცხადების დასაწერად მოსვლაც არ არის საჭირო. ვებგვერდიდან შეავსებთ ამ განცხადებას და გამოგვიგზავნით. მე ინსპექტორი განიხილავს ამ განცხადებას და თუ დაირღვა კანონი, თუ დაირღვა კანონი, ის კომპანია დაჯარიმდება და რასთავარი ამ მოქალაქეს აღარ მიიღო შეტყობინება. ძალიან კარგი. დაუბრუნდეთ მაშინ ჩვენ ისევ კონკურსს და რას ითვალისწინებს ის კონკურსი, რომელიც უკვე დაიწყო. მე ვიცი, რომ ასევე ფოტოების და ვიდეოების მიღებაც დაიწყო და როგორ უნდა ჩავერთოთ ამ კონკურსში, უთხრათ ჩვენს მენეს. ჩვენი საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში, რადგან ვიაზრებთ იმას, რომ საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიმართულებით ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს სამუშაო, ამ ჩვენი საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში გამოაცხადეთ ფოტო, ვიდეო და პოსტერების კონკურსი. რატომ ფოტო, ვიდეო და პოსტერები? იმიტომ რომ პერსონალური მონაცემები, ეს არის ძალიან ტექნოლოგიებთან დაკავშირებული თემა. ეს თემა საერთოდ ზოგადად მოიტანა ამ ტექნოლოგიების განვითარებამ, იმიტომ რომ იმდენად გამარტივდა მონაცემებზე წვდომა, მათი შეგროვება და მეორე გამოყენება, თქვათ არადანიშნულების სამებრო, რომ გადავწყვიტეთ, რომ ეს ფოტო, ვიდეო და პოსტერების კონკურსი გაგვეკეთებინა. უნდა გადაიღო ჩვენმა მოქალაქეებმა ფოტო, ვიდეო ან პოსტერი პერსონალური მონაცემების დაცვის თემაზე. უბრალოდ სათაურიც მოვიფიქრეთ ესეთი, რომ დაიცავი შენი პერსონალური მონაცემები. სხვისაზე კი არ გვინდა და შენსაც რომ უნდა გაუფრთხილდე, ამის პოპულარიზაცია გვინდა და ასე ვთქვათ, რომ შენ ხარ შენი მონაცემების ბატონ პატრონი, ასე ვთქვათ. თუ უფრთხილდები შენს ტექნიკას, შენს რაღაც სხვა ნივთებს, მოდი შენს მონაცემებსაც გაუფრთხილდი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს მონაცემები. ერთი თვეა გამოვაცხადეთ, ჯერჯერობით 4 ნამუშევარი გვაქვს მხოლოდ, 4-ვე, ანუ ფოტო და პოსტერების კატეგორიაში, მაგრამ არაუშავს, ძალიან პოზიტიურად ვართ ჩვენ, იმიტომ რომ კიდევ ერთი თვე გვაქვს წინ. კონკურსში ნამუშევრები მიიღება 2016 წლის 20 იანვრის ჩათვლით. კი ბატონო. ასე რომ ერთი თვე კიდევ არის წინ და იმედი გვაქვს, რომ გამოგვეხმაურებიან ჩვენი მოქალაქეები. შევთავაზოთ ხომ ერთ-ერთი ვიდეო რგოლი ჩვენს. ეს არის ჩვენი სოციალური ვიდეო რგოლი, რომელიც სწორედ რომ ამ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში გადავიღეთ. ამ ვიდეოში ბავშვები მიდიან უფროსებთან და უხსნიან მათ უფლებებს და ეუბნებიან, რომ თქვენ გაქვთ ამის უფლება, თქვენ გაქვთ უფლება, რომ იცოდეთ, თქვენ გაქვთ უფლება, რომ მოიწოდოთ. უფროსების სახეებია, საინტერესო ამ დროს მოусმინოთ და ვუყურეთ. გამარჯობა. მინდა მოგიყვეთ პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ. ბატონო, პერსონალურია ნებისმიერი მონაცემი, რითაც შესაძლებელია თქვენი იდენტიფიცირება. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ, ვინ აგროვებს თქვენს მონაცემებს და რა მისით. თქვენ გაქვთ უფლება მოითხოვოთ არასწორი და მოძველებული მონაცემების გასწორება ან წაშლა. თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ, სად ინახება თქვენი მონაცემები და რამდენად დაცულია უკანონო გამჟღავნებისგან. რატომ გუყვები ამას? იმიტომ რომ პერსონალური მონაცემების დაცვა მნიშვნელოვანია. 2019 წლიდან საქართველოსი პერსონალურ მონაცემთა დაცვის მარეგულირებელი კანონმდებლობის შესრულებას ზედამხედველობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი. მოგმართეთ განცხადებით ან კონსულტაციისთვის. ჩვენ ისევ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ეს გახლავთ სწორედ რგოლი იმისათვის, რომ ვთქვათ ჩვენ ვიცოდეთ თუ რას ემსახურება პერსონალური მონაცემები. კიდევ ერთ ვიდეო რგოლს შემოგთავაზებთ, თუმცა ამას უკვე განსაახსნის რა არის. ეს არის რა კარგია რადიო. ფანტასტიკა გამის. ეს ვიდეო რგოლი არის გადაღებული ევროკავშირის მიერ, ეძღვნებოდა პერსონალური მონაცემების დაცვის საერთაშორისო დღეს. ამ ვიდეოში ადამიანი მიდის გასაუბრებაზე და ხვდება ერთი ბატონი და ქალბატონი, რომლებიც ლოგიკურად უნდა დაუსვან მას შეკითხვები და უნდა კითხონ სხვადასხვა რაღაცები. მაგრამ ეს ბატონი და ქალბატონი ძალიან უცნაურად იქცევიან და თავდაპირველად ეს ბიჭი ვერ მიხვდება რა რაშია საქმე. გადაწყვეტს, რომ თვითონაც გაიმეოროს იმათი ქცევები, თან მოკლედ ძალიან დაიბნევა. და ეს ვიდეო ბოლოს მთავრდება ძალიან საინტერესოდ. ან თვითონაც ვერ ხვდება, ანუ როგორ უნდა მოვიწოდოთ ის, რომ იცინიან და გაიცინოს თუ არ უნდა.
და ბოლოს ვთავრდება იმით, რომ ეს ბატონი და ქალბატონი იმეორებდნენ ყველაფერი იმას, რასაც ეს ბიჭი თავის სოციალურ გვერდზე, Facebook-ის გვერდზე აზიარებდა ფოტოების სახით. მაგალითად, როგორ იცინოდა ხმა მაღლა, როგორ იყო ნაასვამი, როგორ ქონდა ლუდის ფორმა. ანუ ეს ფაქტობრივად მიგვანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ, რასაც ვაჩვენებთ, ხო, დანარჩენ მსოფლიოს და ვაძლევთ ფაქტობრივად ხალხს იმის უფლებას, რომ ჩაერიონ საკუთარ ცხოვრებაში, ის დაგხვდება მომავალში წინ, ხო? ეს არის ალბათ მისი. მე ძალიან მაინტერესებდა საბოლოო ჯამში აიყვანეს თუ არა ეს ბიჭი სამსახურში, მაგრამ ალბათ მაინც ნეგატიურად დამთავრდა მისი ამბავი. ალბათ ასე იქნებოდა. თუმცა ჩვენ მოდი კონცა დაგვჭირდეს სულ რამდენიმე წუთი კიდევ ერთხელ შევახსენოთ მსმენელს, როგორ უნდა გამოაგზავნონ სწორედ ეს ვიდეო, ფოტო იქნება თუ პოსტერი იქნება. კონკურსი გამოცხადებულია ჩვენს ოფიციალურ გვერდზე, რომელიც ვიტყვეს არის personal.g. ამ გვერდზე არის მოკლედ კონკურსში მონაწილეობის პირობები, რაც არის ძალიან მარტივი. ყველა დაინტერესებული ადამიანი შეუძლია მონაწილეობა, ასაკი შეზღუდული არ არის. შეუძლიათ როგორც ინდივიდუალური, ასევე ჯგუფური ნამუშევრების გამოგზავნაც. ნამუშევრები უნდა გამოაგზავნონ ჩვენს იმეილზე, რომელსაც ასევე ვიტყვეს არის press@pdpg.gov. ნამუშევარი როცა მოვა 24 საათის განმავლობაში ის გადის მოდერაციას. ჩვენ მაინც გადავწყვიტეთ, რომ მოდერაცია მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ კი ვიცავთ უფლებებს, მაგრამ სხვისი უფლებებიც არ უნდა შევლახოთ. და როცა მოდერაციის გავლის შემდეგ თუ ყველაფერი წესრიგშია და ასე ვთქვათ, არც სხვადასხვა შეურაცხყოფელი სიტყვები არა, ვი რაღაც მსგავსი რაღაცები არ არის, ეს ნამუშევარი დაიდება ჩვენი Facebook-ის გვერდზე, სადაც გვაქვს საკონკურსო ალბომი და აქ ვტვირთავთ ფოტოებს და პოსტერებს და ასევე ვიდეოებს. და ამ დროიდან იწყება ეგრეთ წოდებული ლაიქების მიღება. მაგრამ იმის მოწონებების შეგროვება, რომელიც მთავრდება 20 იანვარს. მაგრამ იმისთვის, რომ სამართლიანი ყოფილიყო ჩვენი კონკურსი და ეს ვთქვათ, ბევრი აჟიოტაჟი არის ხოლმე ამ ლაიქებთან დაკავშირებით. ხო, მაგალითად, აქედან გამომდინარე, გავაკეთეთ სამართლიანობისთვის ასეთი წესი, რომ ერთი გამარჯვებული იქნება, ასე ვთქვათ, მოწონებებით, მეორე გამარჯვებული იქნება ჟიური, ანუ ჟიური, კომპეტენტური ჟიური გამოავლეს და მესამე გამარჯვებულზე გადაწყვეტილებას მიიღებს თვითონ ინსპექტორი, ქალბატონი თამარ ქალდან. ანუ ჯამურად ფოტო, ვიდეო და პოსტერების კონკურსი გვაქვს სამივე კატეგორიაში, სამი გამარჯვებული, ანუ 9 გამარჯვებული ეყოლება ამ კონკურსს. და საჩუქრებით საკმაოდ ესე კარგი გამოიყენება. ძალიან კარგი საჩუქრები. საჩუქრები იქნება ფოტო და ვიდეო კამერები, ასევე smartphone-ები და ტაბლეტები, აქვე გადაუხდი. ძალიან დიდ მადლობა ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციას, რომელიც ამაში გვეხმარება. ეს არის ინოვაციებისა და ой, მე არაფერ შემეშალოს ერთი უნდა წავიკითხო კარგად. არ შეიძლება პარტნიორი სახელი სახელწოდება აქვს დარწმუნებული ვარ. აქვე აღნიშნავ, რომ კონკურსში ნამუშევრებისთვის არ არის აუცილებელი, რომ ძალიან მაღალი ხარისხის ფოტოაპარატით გადაიღოთ ან ასე შემდეგ, მობილური ტელეფონითაც შესაძლებელი. თავად რითიც იხამძღვანელებს ჟიური არის იდეა. ჩვენ ვეძებთ კარგ კრეატიულ და საინტერესო იდეებს. მე მგონი გიორგის დავპატიჟებთ მე როგორც გამარჯვებული ამ კონკურსის. ხო, მე რამე ნეპოტიზმაც არა, არა, ყოველსე ხო. კარგი, გვანცა დასასრულისკენ. მე მახსოვს თავიდან როდესაც დაიწყო სწორედ ამ აპარატმა ფუნქციონირება, საუბრობდით იმაზე, რომ საზოგადოება ქართული ხალხი განსაკუთრებით არ ვართ მიჩვეული იმას, რომ თუ რაღაცა არ მოგწონს, თქვა წავიდეთ და დაწეროთ განცხადება, იმიტომ რომ მე პირადად სხვაზე რომ არ ვილაპარაკო, ბევრჯერ მქონია რომ რაღაცა ვატყობ, რომ ირღვევა ეს ჩემი უფლებები, მაგრამ კარგი არა უშავს. იმიტომ რომ სხვა ბევრი საქმე გაქვს და ვერ ასწრებ ამ ყველაფერს, ვთქვათ მეორე ხარისხოვანი ხდება. რამდენად მოიმატა სწორედ აი ამ თქვენთან მომართვიანობა, როგორი სტატისტიკაა? ლანა, სტატისტიკა საკმაოდ პოზიტიურია. შარშან მაგალითად 2014 წელს ჩვენ მივიღეთ მხოლოდ 19 განცხადება, მაგრამ ესეც მნიშვნელოვანი იყო, რომ 19 ადამიანი მოვიდა და მან დაწერა განცხადება თავისუფლებების, ან თქვა რომ მისი უფლებები ირღვევოდა. წელს უკვე 107-ია. ეს ნიშნავს, რომ ხუთჯერ გაიზარდა მომართვიანობა. რაც რა თქმა უნდა ჩვენს ძალიან აქტიურად მუშაობთ საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისთვის, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ნიშნავს, რომ საზოგადოებამ
დაიწყო სწორედ ის, რასაც ჩვენ ამბობდი, რომ თუ თulis რომ მისი უფლებები ირღვევა, დიახაც უნდა მივიდეს, ამის შესახებ უნდა განაცხადოს და ადამიანებს უთხრას, რომ მისი უფლებები ირღვევა, იბრძოლოს ამ უფლებების დასაცავად ჩვენთან ერთად. კი ბატონო, ვიბრძოლოთ ყველა ერთად ჩვენი უფლებების დასაცავად. ლანა, უცებად უნდა ვთქვა ჩვენი სპონსორის სახელი. ჩვენი კონკურსის პარტნიორები არიან ინოვაციებისა და რეფორმების ცენტრი საქართველოს ევროკავშირის დელეგაციის ხარდა. გაჯობა სათაურის სიგრძეში, გაჯობა. ერთიდობები. დასახელება. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ სწორედ ეს გახლავთ კონკურსი, რომელშიც შეგიძლიათ ჩაერთოთ და 20 იანვრამდე გვაქვს ამის დრო, 20 იანვარს უკვე გამოვლინდება გამარჯვებული. კვანცა კიკალიშვილს მასპინძლობდით, ვემშვიდობებით მას და თქვენ გისურვებთ წარმატებულ დღეს. კვანცა შენებურა დაემშვიდობე ჩვენს სერიას. წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მიხარია, რომ რადიო ერთთანერთად იწყებთ დილას, იმიტომ რომ ყველაზე წარმატებული დილა სწორედ აქ იწყება. მადლობა.